Kurang sere tu prosto. Kata se bulia automan kana moskuchi jiguli chaika. Kam ta se betaj kubi takave bulia. Sam magia na yerti atrede. Reaguaria ist romarkete. Dirboe. Kana sene magia res. Diak. Kidev takave bulia khalgazrdebis jgupi. Operis im gheroden gamisi chumeshi. Rotsam shvidobian mosakhleobas shvidadezina. Mas moutodes ts srigisagen, magra upro khuli gnura daitsqes im ghera upro. Vin tkva er. Zemdegma jamas pishul. Jamas pishul smena ara albija. Esegi jamas pishvilis azrit tu simghera khuli gnoba tsekva banditizmi ikneba albat. Studentebi arian? Diak, chemo ipanya chem. Aris. Gaveri, keli brata. Ესენი არიან უკროს რამბავი ავიჟა ა რატომ არ გერც საზოგადოებრივ წესით და პასი ბრეთხოლა ანუ ჩერა სამეჭექშ ლარგი ა რატომ ხულიგნო ეგეთქელი რატომ ხულიგნო შენ დამდგარხარ ოპერის წილ შვაგამეზე და მწერი შვაგამეზე მწერი ოპერის წილ უსმოგაქ შედი ოპერაში მწერი მაგრამ ალბათ შენ საოპერო სიმღერა არ გეხერხება, უფრო კამერული გეხერხება. და მაგ შენთვის კარგი კამერა. რომელ ხმას ამბობ? პირველს, კილო კამერაში მოგათავსე. ამას უყურებ შენ? რამდენი წლის? 22. 22-ი არ წვენია, ბიჭო? 22 წლის კაცი შენ, ა? არ წვენია? ბიჭო, მე რომ 22 წლის ვიყავი, არ წვენია, ბიჭო? ა? დაგაპატიმრე ამ პიჩას დაგეხა. ამას უყურე, როგორ გასწევ ღერი ხშვაგანდესია. ზეგან? უკაია, ბატონო. მოწმეთ ხარ მოყანი? ზეგან ჭირდება მოწმედა ეს. ან ჭირდება რომ მოწმო შენ უშენო გავარჩევ საქსაკებს. გამოდიაქეთ შენ. გამოდიაქეთ შენ. ჰა? ხულიგანო სტუდენტო. რომ მივწერ ახლა რექტორად და გამოგრიცხავენ, მე დაჯექი და აქ ქუჩა-ქუჩა იმღერა შენ დაჯექი და იმღერა. ამას უყურებ შენ. ჰა? რომ ახსამო? მეორე. მინდა გითხებოდა მე. თავისთვის მღერო და პირველს მოწმე, რა გიწერა შენ რატომ მღერო გითხოვე? მინდა გითხებოდა მე. რამდენი წელი? 22. ბიჭო, მე 22 წელი რომ შენ გაყურებია და ყველა. გაყურებია, ამიტომ დაგაპატი მე ხომ. დაგომან უფრო. დაგვარი. გეგენაო ბატონო. დასმეროთკას არა დანაშევე. დაიწყო პირველმა, ახლა მეორე. გაგინა, დავაი. დაინა. მეორე დაგაპატიდე ფიქსოთლე. დაგაპატიდე. გასიმღერები შენ. ალბათ ნაცენი ხარ მილიციაზე ტკბილი გალობა რომ შე გაწვეთილა. გამოდი ახლა. რომ ახმას ამბობი? ბანსუაგო. ის ბანია მოინივის რო ის ისტორია. ბატონო, რა შენ ბინგე გიწოდა ბანკრომ ამბობ შენ? ჰა? რა გვარი? არა, მოიცადე რამდენი წლის ხარ? 22. გინკუბატორი და ხარ ხარ 22 წლის რა ხარ? ჰა? შენ ყველას მაგივრა შენ დაგაპატიმრებ ხარ? ეს თუ დაიწყო რა? შენ დაგაპატიმრებ ყველას მაგივრას ეს. ჰა? აი პონი, აი პონი, აი პონი ჩასწე. დაიწყე. შენ რა გვარი? შენ გეუბნები რა გვარი? ყოთღა უბრალოდ. დაასწრებ. როგორ მოკიამ გავგებრობას უბრალოდ. ხოდია. არა დანაშევე ვიდო. ქართული სიმღერა ოხერია. პირველმა და მეორემ ბანი რომ არ შეიძლება არაფრით არ შეიძლება. ხოდია. ვიდო დარასელია თუ ხარ და ასეთი კარგი გვარი შვილი. თუ გამოვიდი მდგომარეობა და მაინცამაინც ბანი უნდა თქვა. ეს მოგუდული მაინსტრია ზბანი. სადი და შენი დუხი არ ნახო და მეორე წუთი, მესამე წუთი დაგაპატიმრე მეოთხე. ვიშეს ბულგერები. რამდენი წელს დაუჯა? 8. აკაცი, ნო, 8 დაღალდასა. იფიქრა რომ უფროსმა მეგობრებმა დაიეს და ამან არ გაიგია, იმიტომ რომ და მიაცილოს სახში. აი წესიერი კაცი. ღიზელი ხარ ხო? მე არო ღიზელი. ოდნავ ნასვამი ხარ? მე არ ვარ ნასვამი. აბა ფოკუსნიკი ხო არ ხარ? ფიზელი არ ხარ? და აბა რა ხარ შენ? მე მთვალი ვარ.
არაფერი გეტყობა და რა მენახლება იმ ფრაზი. ალბათ პატრაჩიკებიც ჩანდეს, ხო? ანძებ. მალადეს ბავშვა თუ 18 წლის ასეს მომ 78 წლის რა სიძაგე. ოჩა. ოჩაცე. კარგი ბიჭი ხარ ხო? შენ დასავლობ უმაღლესი ხარ? დაძავამ თუ. წესდან თავრე? აბარებს ალბათ არა? აკაცის ნო. მუგარეცი. როგორი ხარ? სარაჯიშვილი. რატომ ხულიგდობ სარაჯიშვილო? ჰა? არა, გეკითხები ეს 18 წლის სარაჯიშვილი რატომ აკუჭებ 22 წლის ბავშვს? არა, გეკითხები, რატომ ხულიგდობ აცლავე დაგაპატიურებ ამ ქუჩში? ამ ქუჩში დაგაპატიურებ ხარშენ. ამას უყურებ სამფერ ხატაფო, ხალიხა, შვაგანეს, ხალიხა. მე ამ ღაოდი, მე მღერო. გაუჭი ახლა სკარ მღეროდი, ღაოდი. რა დაგიჭირო ახლა ქუჩში დაგიჭირო? ჩემ ღეროდი შენ. აბატა. ბიჭო, ხურიცკაიამ ღეროდა პირო. გეგენავა მღეროდა მე ვარ. დარასელია მღეროდა მესამე ქართული სიმღერა სამხმიანია ვინ მღაოდა? არა, მიპასუხე შენ ხომ მღაოდი? ეხლა ვე ჩაქსვა მამკი, ამკი დაბაკი. დაიყარო. ამას უყურე შენ. და გაყურეთ ეს შეხსეი. მოსმოდი მე ეტო ხულიგან შეკაფოს მოთ. ჩაგა. დაგიჭედა და დაგაპატი მე ამ წუთში. ერენა ხაბრო დაგიჭერო დაგაპატი მე ერენა. დაგიჭერ. მაგრამ ახლა ჯერ იმიტომ არ დაგიჭერ, რომ 18 წლის ხარ შენ და კაცი უნდა გამოხვიდე და უნდა ისწავლო. მეორე იმიტომ არ დაგიჭერ, რომ სიმართლეს რომ ლაპარაკობ, ამიტომ არ დაგიჭერ. მესამე იმიტომ არ დაგიჭერ, რომ შეტყობა მეგობარი გიყავს, ამიტომ არ დაგიჭერ. კონკრეტულად უკვე სამჯერ არ დაგიჭერ. და მეოთხე იმიტომ არ დაგიჭერო. ბიჭო, შენ გვარად სარაჯიშვილი ხარ. სათქვა მერე რომ სარაჯიშვილი დაიჭირე ოპერისტის სიმღერის გულისთვის. დაიხსვენე, დაიხსვენე შვილო. შენ სარაჯიშვილი ხარ. ამგვარად გაფრთხილება უნდა და დიდი ვამოსახელს აქტივის შემა და მოკერება. ცადი ხოლმე მეორე გამო. და ბაბაურო, სიმღერისათვის რა უნდა დავაკავო კაც? როგორც მოვა ჯამასკისი ჩასი ხუთა ისე არის უკვე მაგრამ ვერ გაარკვია ხულიგანი და ხელოვანი ერთმანეთისაგან მერე რა შეუძლება ეს ჯამასკისი როგორც დაინახავ ტალმაღან კაც მაღალ დააბაჭირებს ტალმაღო თვითონაც არამაღალ და არაფრის და ჩასი როგორც მოვა ჯამასკისი ახლა დინას გილოცო მადლობა მადლობა ქენ შეიძლება შემოხვედრით კარიდან